გამარჯობა, მე ვარ თონი კეთრემელაძე, ჟურნალისტი და მოდელი 22 წლის. ვერაფერს ვერ ვფიქრობდი რომ ზავს პოეგს დავთან ხვდებოდი, იმიტომ რომ საშინ რა თან ვიყავ შეიკვა, მაგრამ მოხდა ეს დავთან ხვდი. მეცხულე ყავს ძალიან მაგარი გოგო, ლელა ბაზალი. ეს ბიჭსაც ესე თითები გეჟიობით დაამბეს. ვაცვალე იმიტომ რომ ვერ წეკვა, მაგრამ პირობას ვდებ რომ ყველაფერი კარგად იქნება. 1 და 2 ხელებთან. ხელებს როგეთეთ, ფეხებს როგორ? ხო, პრობილებ. 1 და 2. 1 და 2. ძალიან გაშეშებული. გილა ჩემთვის ადვილია. ძალიან ადვილად მომკვება ყველაფერში. რთულ მოძრაობებს უფრო ასრულებს. ხანდახან ადვილ რაღაცაზე ისე გაიჭედება ხოლმე და თვითონაც ეცინება. 4 1 რომ ძიმე. ამის არება ზოგადად ეს ვარჯიში მომწონს ძალიან. სხეული ტონუშია მოყანილი და მეცდები რომ ყველაფერი კარგად იყოს. 1 2 3 4 1 2 3 4 პირველი გამოსვლა ჩვენი, მითუმეტეს ჩემთვის პირველად გამოვდივარ ამ პროექტში და მინდა მაქსიმალურად ვაჩვენოთ ჩვენი ძალები, რაც შეგვიძლია.